მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო. დღეს თავისუფალი ტრიბუნა ეთმობა მოძრაობას სამართლიანი საქართველოსთვის. მე გახლავართ ამ მოძრაობის გამგეობის წევრი თამარ ჯუღელი. წარმოგიდგენთ ჩვენი გამგეობის წევრებს ბატონ ხვიჩა ასანიძეს და ბატონ კონსტანტინე ფორჩხიძეს. პირველ რიგში მინდა გამოვიყენო პირდაპირი ეთერი და ვაცნო ჩვენს მხარდამჭერებს, კარდაკარის წევრებს, რომ ჩაენიშნა პროცესი 4 ნოემბერს, 4 საათზე თბილისის სააპელაციო სასამართლოში, რომელიც შეეხება კარდაკარის დავალიანებას და დიდ იმედს ვიტოვებთ სააპელაციო სასამართლოს საქალაქო კოლეგიის მოსამართლეს ბატონ ვანო ციკლაურს, რომ იგი არ შეცვლის გადაწყვეტილებას და უცვლელს დატოვებს თბილისის საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილებას, რომელსაც მთელი ჩვენი კარდაკარის მხარდამჭერები და წარმომადგენლები ესე დიდი იმედით ელოდებიან. ასევე მინდა დავაანონსო 9 ნოემბრის სასამართლო პროცესი, რომელიც შეეხება ისეთ საქმეს, რომელიც წარმომადგენლებიც ვართ მოძრაობა სამართლიანი საქართველოსთვის, ხოლო მოპასუხე მხარე არის ექს-პრემიერ-მინისტრი ყოფილი ზურაბ ნოღაიდელი და მისი შეპესე ენკო სტანდინგი, რომლის საფუძველზეც გადარიცხული აქვს ჩვენი პარტიიდან არამიზნობრივად თანხები. ამ პროცესთან დაკავშირებით მოგვიანებით კიდევ ვისაუბრებთ. მინდა ასევე შევეხო სააღსრულებო ბიუროს, კერძოდ მაია მურადოვას და მივმართო ქალბატონ მაიას, რომ ჩვენი საქმე უკვე თითქმის წელიწადია, რაც არის წარმოებაში და ნუ გაიმეორებთ თქვენი წინამორბედის გოგიტა ოქროპირიძეს საქმიანობას და ნუ გააჭიანურებთ ამ საქმეს და ბოლომდე მიიყვანეთ და აღასრულეთ ეს საქმე. ეს რაც შეეხებოდა საინფორმაციო სახის განცხადებებს, რომელიც ჩვენ მხარდამჭერებსა და კარდაკარის პროგრამის წარმომადგენლებს აინტერესებდათ. რაც შეეხება დღევანდელი დღის თემებს, ეს ბატონ ბიძინა ივანიშვილთან დაკავშირებით, გვინდა რომ ცოტა მოგვიანებით დავუთმოთ დრო, მანამდე კი მინდა გერმანიაში ჩვენი ლიდერის ბატონ სერგო ჯავახიძის ვიზიტთან დაკავშირებით თემას დავუთმო. ბატონი სერგო მიწვეული იყო გერმანიის ბუნდესტაგში, კერძოდ გერმანიის ბუნდესთაგის წევრის კარენ შტრენცის მიერ, რომელიც ითვალისწინებდა გერმანიის ბუნდესთაგში ბატონი სერგოს სიტყვით გამოსვლას. თემა იყო საქართველოდან რთული გზა დემოკრატიამდე. ბატონი სერგო მიწვეული იყო ასევე სხვადასხვა საერთაშორისო ორგანიზაციებთან შეხვედრაზე, დაგეგმილი იყო ბუნდესკანცელარიაშიც გამოსვლა, თუმცა ჩვენ დავდექით გაუგონარი ფაქტის წინაშე, პრობაციის სამსახურმა უარი უთხრა ბატონ სერგოს ქვეყნის დატოვებაზე. ბატონმა სერგომ ორჯერ მიმართა პრობაციის ეროვნულ ბიუროს წერილობით, თუმცა პასუხი ჩვენ მივიღეთ მხოლოდ სიტყვიერად და ჩვენ წერილობითი პასუხი არ მიგვიღია პრობაციის ბიუროდან. როგორც შემდეგ ჩვენთვის ცნობილი გახდა, პრობაციის ბიურომ გამოაგზავნა წერილი საცხოვრებელ მისამართზე, მაგრამ აქაც იყო შეცდომა და ვინმე ჯაფარიძის სახელზე იყო წერილი და არა ჯავახიძის სახელზე. ამიტომ ჩვენ არ ჩაგვბარებია ეს წერილი და ფიზიკურად ვერ ჩაგვბარდებოდა, რადგან შეცდომით იყო გვარი მითითებული. რაც შეეხება ეროვნული ბიუროსთან ურთიერთობას, ძალიან გამიჭირდა მათთან ურთიერთობა, კომუნიკაციის დამყარება. თითქმის ორი კვირის განმავლობაში პირადად მე ვრეკავდი და მპასუხობდა ვიღაც ქალბატონი სახელად თამარი, რომელიც მეუბნებოდა, რომ არათუ უფროსი, არათუ მოადგილე, არამედ არ არის ის პასუხისმგებელი პირი, ვინც მე პასუხს გამცემდა იმაზე, თუ რატომ ეთქვა ბატონ სერგოს უარი. მაინტერესებდა მიზეზი, რის საფუძველზეც ეუბნებოდნენ ბატონ სერგოს უარს. მინდა გითხრათ, რომ არსებობს კანონი, ეს არის არასაპატიმრო სასჯელთა აღსრულების წესრიგ და პრობაციის შესახებ კანონი, მე-14 მუხლი, რომელიც ითვალისწინებს გარკვეული თანხის საფასურად პრობაციონერმა დატოვოს ქვეყანა და შემდეგ ისე უკან დაბრუნდეს. ამ ვადის გაგრძელებაც შესაძლებელია, ჩვენ გვქონდა შეტანილი მხოლოდ და მხოლოდ 4 დღით ბატონი სერგოს ქვეყანის დატოვებაზე, თუმცა მივიღეთ უარი და როდესაც მე ვესაუბრებოდი, უკვე გავიდა რამოდენიმე პერიოდი, უკვე თითქმის ჩაიშალა კიდევაც ეს შეხვედრა 24-ში მე შევძელი ბატონ ნიკოლეიშვილთან გასაუბრება, ეს არის მაქა სარაშვილის მოადგილე და მან ესეთი განმარტება, სიტყვიერი განმარტება მომცა, რომ ბატონ სერგოს ეუბნებოდნენ უარს მხოლოდ და მხოლოდ იმის გამო, რომ ის დატოვებდა ქვეყანას და საქართველოში აღარ დაბრუნდებოდა. ეს არგუმენტი ჩვენთვის მიუღებელია, არა მარტო ჩვენთვის, მიუღებელია საერთაშორისო ორგანიზაციებისთვის। ჩემთვისაც. ჩვენ შევხვდით საერთაშორისო ორგანიზაციებს, ბატონი სერგო შეხვდა NDI-ის წარმომადგენელს ბატონ ლუის ნავაროს, შეხვდა საერთაშორისო ორგანიზაციის წარმომადგენლებს, შეხვდა აირაის წარმომადგენელს ქალბატონ ანდრიას ქერბს და ქალბატონმა ანდრიამ ძალიან გულისხმიერად მიგვიღო და ბატონი სერგოს მდგომარეობა ძალიან გაითავისა, მან წერილიც კი გაგვატანა პრობაციის ეროვნულ ბიუროში ბატონ მაქა სარაშვილის სახელზე და იგი ითხოვდა განმარტებას თუ რატომ ეთქვა ბატონ სერგოს უარი და თუ არსებობს კანონი და ეს მოქმედებს სხვა მოქალაქეებზე, რატომ არ შეიძლება მოქმედებდეს კვალიფიციური პარტიის თავმჯდომარეზე, რომელიც პოლიტიკურ პარტიების 13 პოლიტიკური პარტია დაახლოებით კვალიფიციური თუ არ ვცდები, ცოტა მეტი კვალიფიციური პარტიის თავმჯდომარეს რატო ეთქმოდა უარი, როდესაც ეს იყო დიპლომატიური შეხვედრები, როდესაც აქ ჩართული იყო გერმანიის ელჩი, მას ჰქონდა დიპლომატიური ვიზა, მისი მოწვევა არ იყო ჩვეულებრივი მოწვევა, იგი უნდა გერმანიის ბუნდესთაგში გამოსულიყო. შეხვედრას უნდა დასწრებოდნენ 50-მდე ბუნდესთაგის წევრი, ბუნდესკანცელარიაშიც იგეგმებოდა შეხვედრა. მაგრამ პრობაციის ეროვნულმა ბიურომ საერთოდ არგუმენტის გარეშე ზეპირსიტყვიერად გვითხრა უარი და ნება არ დართო ბატონ სერგოს დაეტოვებია ქვეყანა. თუმცა ჩვენ მაინც მოვახერხეთ და ჩვენი წარმომადგენლები, ეს იყო თარჯიმანი და ბატონი სერგოს წარმომადგენელი, რომელიც ჩავიდა ბუნდესთაგში და ჩაიტანა ჩვენი მესიჯები, რა მესიჯებიც უნდა ბატონ სერგოს გაეკეთებია თავის გამოსვლის დროს. იგი ესაუბრა ბუნდესტაგის წარმომადგენლებს და მათ 100%-იანი მზადყოფნა განაცხადეს იმის შესახებ, რომ მათმა კიდე მოგვიწვიონ ჩვენ, თუ შეძლებს ბატონი სერგო და დატოვებს ქვეყანას და თუ ეს არ მოხერხდება, მაშინ ისინი მზადყოფნას განაცხადებენ იმის თაობაზე, რომ ჩამოვიდნენ დელეგაციით საქართველოში და საქართველოში ადგილზე გაიცნონ ვითარებას. ეს რაც შეეხება ბატონი სერგოს გერმანიაში გამგზავრებას, ამასთან დაკავშირებით მინდა ბატონ კონსტანტინესთან გადავიდე სიტყვით. ბატონო კონსტანტინე, ამ ფაქტს შეფასება რო გაუკეთოთ და მერე ბატონ ხვიჩასაც მინდა გავაკეთებიო შეფასება. ალბათ თამუნა მე დავიწყებ იქიდან, რომ ეს ვიზიტი გაჩნდა არა ჩვეულებრივ არაფრისგან, არამედ გაჩნდა იმ ჩვენი პოლიტიკური აქტივობის შედეგად, რასაც პარტიამ ბოლო 8 თვის განმავლობაში თავისი საქმიანობით მიაღწია. ასე შეუმჩნეველი არ დარჩენილა დასავლეთ ევროპის ამ საკმაოდ დიდი სახელმწიფოსთვის, რომელსაც აქვს დიდი გავლენა ევროპაში და დიდი გავლენა საერთოდ დიდ გეოპოლიტიკურ, ასე ვთქვათ, რუკაზე. და ჩვენ ვფიქრობთ, რომ მათი ეს ინტერესი გამოწვეული იყო ჩვენი პოზიციით, ჩვენი საგარეო პოლიტიკური დეკლარირებული კურსით, გამოწვეული იყო ჩვენი ხედვებით შიდა პრობლემებთან დაკავშირებით, დემოკრატიის თვალსაზრისით. ალბათ იცით და მაყურებელს მინდა უთხრა, რომ ეს უნდა ყოფილიყო მოხსენება, რომლის სათაური იყო საქართველო და 20 წელი რთული გზა დემოკრატიამდე. საკმაოდ ვრცელი მოხსენება იქნა შედგენილი, ეს იყო დაახლოებით 45 წუთიანი გამოსვლა უნდა ყოფილიყო. შემდეგ ამას უნდა მოყოლოდა შესაბამისად ექსპერტების დასკვნები და რეალურად ის გზები და ის საშუალებები, რაც შემდგომში წაადგებოდა ჩვენს ქვეყანას. მაგრამ როგორც ხედავთ, ზოგიერთი პოლიტიკური თანამდებობის პირს ვუწოდებ მე მათ, იმიტომ რომ პრობაციის ეროვნული ბიუროს ხელმძღვანელები არიან პოლიტიკური თანამდებობის პირები და ზუსტად მათი პოლიტიკური სიბეცის გამო მოხდა ის, რაც მოხდა. როგორ შეიძლება ჩაშალო დიპლომატიური, ასე ვთქვათ, მიწვევა იმის გამო, რომ პოლიტიკური პარტიის, კვალიფიცირებული პოლიტიკური პარტიის თავმჯდომარეს აუგრძალო წასვლა, საქართველოს დატოვება იმ მოტივით, რომ იგი დატოვებს საქართველოს და აღარ დაბრუნდება ქვეყანაში. ეს არის წარმოუდგენელი რამ და მე ჩავატარე სხვათა შორის ბრიფინგი ერთი კვირით ადრე, სანამ ბატონი სერგო გადაწყდებოდა ეს საკითხი და მივექცით ჩვენ შესაბამისი დრო იმისათვის, რომ მიეღოთ მათ გონივრული გადაწყვეტილება, მაგრამ ეს გონივრული გადაწყვეტილება მათ მიერ არ იქნა მიღებული. რაც ნათლად ადასტურებს ჩვენ ქვეყანაში დემოკრატიის თვალსაზრისით იმ პრობლემებს, რომლებიც უშუალოდ კვალიფიცირებულ ოპოზიციურ პარტიებს უკავშირდებათ. ანუ საუბარი დემოკრატიაზე ამ ქვეყანაში არის აბსოლუტური აბსურდი, ეს გახლავთ ავტორიტარული ქვეყანა თავისი ყველა ნიშნით და ეს არის ნათელი მაგალითი იმისი, თუ როგორ ექცევა და როგორ შეიძლება კვალიფიცირებული პარტიის თავმჯდომარეს შეუზღუდო ის უფლება, რაც მინიჭებული აქვს მას კანონით. აი ეს მოკლედ მინდოდა. ბატონო კონსტანტინე, როდესაც კოალიციური პარტია და ოპოზიციური პარტია, პირადად მე ვცდილობდი მართლაც არაშვილთან დაკავშირებას, ნუ არ მქონდა ვთქვათ საუბარი რომ ყოფილიყო ეს უფროსი ან მისი მოადგილე, ვამბობდი რომ მინდა შეხვედრა საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახური თუ არსებობს, ან ვინმე პასუხისმგებელი პირი. დამერწმუნეთ, ორი კვირის განმავლობაში არ მოიძებნა ადამიანი, რომელიც მე გამესაუბრებოდა და მეტყოდა მიზეზს თუ რატომ ეთქვა ბატონ სერგოს უარი გერმანიაში წასვლაზე და აქვე მინდა ვთქვა ის ფაქტიც, რომ მე დამავიწყდა წეხან, მე თქვა რომ მე ვესაუბრე სახალხო დამცველის მდივანსაც, თანაშემწესაც, ისიც ჩავაყენე საქმის ყურში. ჩვენ მივწერეთ წერილი გერმანიის ელჩსაც და ისიც ჩავაყენეთ საქმის ყურში, ვინაიდან ჩვენ ვიზები მიღებული გვქონდა უკვე და გერმანული მხარის მოთხოვნა იყო, რომ აუცილებლად ჩაგვეყენებინა საერთაშორისო ორგანიზაციები საქმის ყურში ისინი აღშფოთებულები არიან და მათთვის გაუგებარია, ძალიან დიდი ჯაფა დაგვჭირდა იმისთვის, რომ ჩვენ მათთვის აგვეხსნა თუ რატომ შეიძლებოდა რომ პოლიტიკური პარტიის თავმჯდომარისთვის ეთქვათ ესეთი დაუსაბუთებელი უარი. ძალიან გაგვიჭირდა ელემენტარული კომუნიკაცია პრობაციის ბიუროსთან. ფაქტიურად ერთი ქალბატონი, რომელიც მეუბნებოდა, რომ არავინ სამსახურში არ არის ორი კვირის განმავლობაში და ვერავინ ვერ გაგცემთ პასუხს და ჩვეულებრივ მოკვდავ ადამიანს მაქასარაშვილთან შეხვედრა თურმე არ შეუძლია. ეს ძალიან ცუდია და არ ვიცი ეს რომელ რეფორმებზეა საუბარი, მე არ ვიცი. დიახ. ესე იგი, არა მარტო შეილახა ჩვენი იმიჯი ქვეყნის შიგნით იმ არასამთავრობო ორგანიზაციებთან, საერთაშორისო არასამთავრობო ორგანიზაციებთან მიმართებაში, რომლებიც უშუალოდ შუამდგომლობდნენ ბატონ სერგო ჯავახიძეს იმისათვის, რათა მას ეს ვიზიტი განეხორციელებინა, კერძოდ საუბარია IRI-ზე და საუბარია NDI-ს და საერთოდ გერმანიის ელჩის თხოვნაც იგნორირებული იქნა დატოვებული მათ მიერ. ეს არის ფაქტიურად უპატივცემულობა იმ ქვეყნის საელჩოს მიმართ, რომელიც დღეს საქართველოშია, გერმანიის საელჩოზე მაქვს საუბარი და საუბარია იმ საკმაოდ ავტორიტეტულ საერთაშორისო ორგანიზაციებზე, როგორიც არის IRI და როგორიც არის NDI. ამ ბატონებს ეს NDI და IRI ახსენდებათ ხოლმე მაშინ ხელისუფლებამ მხედველობაში, როდესაც წინასაარჩევნოდ მიმართავენ ხოლმე, რომ რაღაც კვლევები ჩაატარონ და მერე ეყრდნობიან ამ საერთაშორისო ორგანიზაციებს, კი ბატონო, თუ თქვენთვის ეს ავტორიტეტული ორგანიზაციები არიან, მაშინ რატომ არ ითვალისწინებთ ამ ავტორიტეტული ორგანიზაციების აზრს, თუნდაც ჩვენ შემთხვევაში კერძოდ. იყო კიდევ ბევრი შემთხვევები, ალბათ ამაზე შემდეგ ბატონი და ბატონო ხვიჩა ისაუბრებს და მე მინდა კიდევ ერთი რა, ჩვენ და ბატონი სერგოს პირადი პოზიცია იყო ისეთი, რომ არ გამოიწვია ამას დიპლომატიური სკანდალი. ჩვენ მივმართეთ, ბატონმა სერგომ მიმართა იმას, რა ქვია, ჩვენს გერმანელ კოლეგებს და სთხოვა, რომ ის რაც გათვალისწინებული ქონდათ მათ, რომ განეხორციელებინათ საელჩოსთან დაკავშირებით, გაეგზავნათ ნოტა და რაღაცა, ჩვენ ფაქტიურად ვთქვით, რომ თავი შეგვეკავებინა აი ამ პოზიციისაგან და მე ვფიქრობ, რომ ეს ჩვენი ქვეყნისთვის არ იქნებოდა კარგი. მაშინ, როდესაც ვფიქრობთ ჩვენ ევროკავშირში გაერთიანებაზე, ჩვენ ვფიქრობთ რუსეთთან ურთიერთობების დალაგებაზე, ჩვენ ვფიქრობთ ნატოში ინტეგრაციაზე და ასე შემდეგ, ხო, მაშინ ამ შემთხვევაში მე ხელისუფლება მყავს მხედველობაში აი ესეთი პოზიციის დაკავება თვითონ იმ სახელმწიფოსთან, რომელიცაც დიდი როლი მიუძღვის და დიდი ავტორიტეტი აქვს ამ ორგანიზაციებში, მე ვფიქრობ, არ წაადგება ქვეყანას და ეს არის მათი არასახელმწიფოებრივი ხედვის ტიპიური ნიმუში. დიახ, და ბატონო კონსტანტინე, არ მინდა რომ არ შემიძლია არ ვთქვა საინფორმაციო ვაკუუმზე. ფაქტიურად შეგვექმნა საინფორმაციო ვაკუუმი, ეხლა ვცდილობ, რომ პირდაპირ ეთერი გამოვიყენო მაქსიმალურად. მთელი ერთი კვირის განმავლობაში გვინდოდა მიგვეწვდინა ეს იქნებოდა მოსახლეობა თუ ჩვენი მხარდამჭერები. გაგვიკეთებია ბრიფინგი, გაგვეშვა გაზეთებში თუ ეს საინფორმაციო საშუალებებით, ჩავატარეთ ბრიფინგი, ბატონმა კონსტანტინემ ჩაატარა ბრიფინგი. ნუ არაფერს არ ვამბობ იმ ტელევიზიებზე, რომლებიც ბრიფინგზე არ მოვიდნენ, მაგრამ არ შემიძლია რო არ ვთქვა მაესტროზე, რომელიც მოვიდა ბრიფინგზე, მაგრამ არ გააშუქა, არ გააშუქა. საკმაოდ ვრცელი მასალა მივეცი, მე მივეცი პირადად. მით უმეტეს რომ მივეცით დოკუმენტაციაც და დოკუმენტაციაც აიყო ბრიფინგის კადრებიც, ესწრებოდა ბრიფინგს, მაგრამ რატომღაც არ გააშუქა. ეს პრესკონფერენცია. და მე კიდევ ბოლოს მინდა რომ კიდევ ერთხელ მადლობა უთხრა ქალბატონ კარენ შტრენს, ბატონ ედუარდ ლინდნერს, გერმანულ-აზერბაიჯანული ორგანიზაციის თავმჯდომარეს და საქართველოში გერმანიის საელჩოს, რათა მათ გამოიჩინეს გულისხმიერება და ალბათ ეს დაინტერესდნენ და 100%-იანი მხარდაჭერა გამოგვიცხადეს. და ისინი მზად არიან ჩამოვიდნენ საქართველოში და ადგილზე გაეცნენ ვითარებას ქვეყანაში და მხოლოდ ამის შემდეგ გააკეთებენ იმ შეფასებებს, რა შეფასებებზეც. მადლობ ბატონო კონსტანტინე, მაყურებელი ყავს შემოვიყვანოთ და დიახ, გისმენთ, პირდაპირ ეთერში ხართ. გამარჯობა. გამარჯობათ. მოგესალმებით ყველას. მოგესალმებით. რა მაინტერესებს, თუ შეიძლება თქვენ ალბათ ინფორმირებული ვიბრძანდებით, აგერ განათავისუფლეს 150 ადამიანი, რომელიც რაც ჰქონდათ განათლება მიღებული ეგრეთ წოდებული საბჭოთა კავშირის დროს რუსეთში. და 150 ოჯახი, მინიმუმ 150 ოჯახი დატოვეს მშიერი. თუ შეიძლება თქვენი აზრი დააფიქსიროთ ამასთან დაკავშირებით. თავდაცვის რა შეიძლება? თავდაცვის სამინისტროდან რო კი, თავდაცვის სამინისტრო რო განათავისუფლეს 150 ადამიანი. კი. დიახ, მადლობ ზარისთვის, მადლობთ. მადლობ. მოდი, ცოტა მოგვიანებით გავცეთ პასუხი თუ ეხლა გავცეთ ბატონო გავცეთ რესპონდენტს პასუხი, ჯობია და აქ მოკლედ ვიტყვით, სანამ კიდე ზარი შემოვა, რომ არის მაგ ინფორმაცია გვაქვს ჩვენ, რომ 150 ჯერ 150 გაუშვეს, რომლებსაც რუსეთში აქვთ სამხედრო განათლება და ამ უწიგნურ გაუნათლებელ მთავრობას გონია, რომ რუსეთში ვინც არის სამხედრო მარტო სამხედრო ამბავში კი არა, საერთოდ გავლილი-გამოვლილი ყველა რუსეთის აგენტია. ეს იქნება ეკონომისტი, ბიზნესმენი, თუ ყველაზე აქვს აქცენტი აღებული და თვითონ რომ გვერდში ყავთ ის რუსეთში გავლილი-გამოვლილი კი არა, რუსეთში რომ შესისხორცებული. აღარ ვლაპარაკობ გენშტაბის უფროსზე ჭანკვეტაძე რო ყავს თავის მოადგილეებით, რომელსაც აი რუსეთი მარტო გავლილი-გამოვლილი შემოვლილი კი არ არის, რუსეთის პირდაპირი კადრი იყო. აღარ ვლაპარაკობ ვაშაძეზე. დიდი ზარზე იმით რომ გამოგვეცხადება და მსოფლიოს ამაგდარევით რომ შემოიარა მთელი მსოფლიო ვითომ და საქართველოზე რომ დარდი აქვს სინამდვილეში რუსის პირველი რუსების აგენტი იყო და პირველი რუსეთის კაცია. რათ უნდა მაგას ლაპარაკი? ბენდუქიძე, დიდი ამაგდარი, ეკონომიკის ამყვავებელი, რომელმაც რუსეთში დააგროვა კაპიტალის და რუსეთში ხელმძღვანელობდა და ეხლაც რუსული იმით გველაპარაკება ეკონომიკით და რუსული აყვავებით და იმით როგორ უნდა აყვავდეს ეკონომიკა და თავისუფალი ბიზნესი და ყველაფერი. და რამდენი ერთი აღარ ვლაპარაკობ ბიძამისზე ბატონი მიშას დიდი პრეზიდენტი რო გვყავს მისი ბიძა ალასანია, რომელიც ეხლაც ხელმძღვანელობს რუსეთის ეგრეთ წოდებული კგბ-ი და კგბ-ს ის არის ისევე ის დარჩა და რაც არ უნდა შეუცვალოს, ასე არ იქნება და ის 150 აქვს ჯერ და კიდევ ბევრს ეხლა ნელ-ნელა დაიწყებენ და ასე მიყვებიან. მერე გამოძებნიან ვინმეს შენ ცოლი ყავდა რუსიო, მერე ვინც რუსეთში უნდა იყო გავლილი, გამოვლილი თუ ქალებში გაგულებული, გამოგულებული, ყველას დააბრალებენ რაღაცას და ყველა ზოგს გაუშვებენ, ზოგს დაიჭერენ, ზოგს რაღაცას მოუძებნიან და ასე იქნება. ხვალ და ზექ რომ შევცვალოთ კურსი ჩვენ და ეხლა ამერიკული არ იყოს, გინდა თუ არა და ავიღოთ ვთქვათ ნებისმიერი სხვა ქვეყანის, მაგალითად ვთქვათ ტაილანდის ან ინდუეთის, უნდა ავდგეთ მაშინ და ამერიკაში ვინც არის ნამსახურები თუ გავლილი გამოვლილი, ეხლა იმათი კურსი უნდა შეიცვალოს, ისინი უნდა გადავყაროთ, იმათ შიმშილი და უბედურება უნდა. 150 კაცის გამოყრა რო კითხო, აგერ დავასაქმებ ხალხსო 45 წლიდანო 60 წლამდე დავასაქმებ, ესე იგი თვითონ რომ ასაკში მიყვება, აი იქიდან მიყვება ამ წლოვანებას და იმას გახდება 45 წლის, იტყვის ეხლა 60 წლამდეო, მერე 60 წელი გახდება თავისი ეგრეთ წოდებული შაიკით და იტყვის მერე აი 60 წლის ზემოთ უნდა დავასაქმოთ და ასე როგორც უნდა მორგებული აქვს, როგორც უნდა აი ისე აკეთებენ და რა გიყვით თქვენ ეს გასაკვირი არ არის. ყველას მიადებენ იმ ეგრეთ წოდებულ რეალებს, ეტყვიან რომ ეს ასია და ისეა. ბატონო ხვიჩა, მაყურებელი გვყავს. დიახ, გისმენთ, პირდაპირ ეთერში ხართ. ხო, მოგესალმებით. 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 ბატონებო, რა აზრით არის პარტია სამართლიანი საქართველოსათვის იმასთან დაკავშირებით, ბანკი ქართუდან გაწყვიტა კავშირი სწორედ იმ ადამიანებმა, რომელსაც წლების განმავლობაში აფინანსებდა ბატონი ბიძინა ივანიშვილი, ეს არის მეცნიერებათა აკადემია, ეს არის ეროვნული ბიბლიოთეკა, ეს არის სხვადასხვა ორგანიზაციები. აი მორალური თვალსაზრისით გავანებოთ თავი ამ პოლიტიკურ საკითხს, მორალურად, ადამიანურად რა აზრს გამოხატავდით თქვენ ბატონებო? მადლობ. დიახ, მადლობთ ბატონო, მადლობთ. მოდი გერმანიის თემა მოვრჩეთ და მერე დღევანდელ მთელი მოსახლეობის მოლოდინი იყო დღეს ბატონი ბიძინა ივანიშვილის პრესკონფერენცია, რომელიც საზოგადოებრივი მაუწყებლის პირდაპირი ეთერით გადაიცემოდა. დიახ, ჩავინიშნოთ ეს შეკითხვა, დავამთავროთ ეს თემა და მერე ბატონს აუცილებლად პასუხი გავცემთ, ხო? ბატონო ხვიჩა, აი პრობაციის ეროვნულ ბიუროსთან დაკავშირებით, მაქა სარაშვილთან დაკავშირებით, ალბათ უნდა დადგეს ამ ბატონების პასუხისმგებლობის საკითხი, იმიტომ რომ არ შეიძლება ორი კვირის განმავლობაში პასუხისმგებელი პირი არ არსებობდეს. მოქმედებს პრობაციის სამსახურში, რომელიც ჩვეულებრივ არ არის აუცილებელი იყოს ეს პარტიის თავმჯდომარე, ან პარტიის უფლებამოსილი პირი, ან ვინმე იურიდიული პირი. ნებისმიერი მოქალაქე, რომელიც რეკავს პრობაციის სამსახურში და ითხოვს რაიმე კონკრეტულ შეკითხვაზე პასუხს. 10 დღის განმავლობაში კი არ უნდა ელოდებოდეს წერილობით პასუხს და მერე იმას არკვევდეს ფოსტაში ჯაფარიძეზეა მოსული განცხადება თუ ჯავახიძეზეა მოსული. თვითონ ჩაუწერა, რომ როდის აპირებდა წასვლას 24. როდესაც განცხადება დავწერეთ და ჩვენ ჩავაბარეთ პრობაციის ეროვნული ბიუროს მისაღებში, უნდა გითხრათ, რომ რაღაც ბუტკასავით რაღაცა აქვთ გაკეთებული, ზარს რეკავ და გამოდის ქალბატონი შემცირებული და ორი წუთსაც არ გაცდის და გასაუბრებას ისეა მოსწრაფებული, რომ უკან შებრუნდეს. წერილი აიღო და მეუბნება, რომ 10 დღის განმავლობაში 21-ში შეგვაქვს წერილი, 24-ში არის ფრენა და ქალბატონი მეუბნება, რომ 10 დღის შემდეგ მოგზავნით და პასუხს აიღებთო. რომელ პროფესიონალიზმზე მესაუბრება ის ქალბატონი? ეს არის მართლა ცინიზმი. აი ამასთან დაკავშირებით ბატონო ხვიჩა და შემდეგ უკვე გადავიდეთ აი რა არის იცი დღევანდელ თემაზე. მაკასარაშვილი იქნება თუ ნიკოლაიშვილი იქნება, არ აქვს მნიშვნელობა, ეს ხალხი არიან ყველა დამიჯერეთ. ამათი გვარი არის სააკაშვილი და ამათი თანამდებობა არის ნაციონალობა და ნაციონალისტები არიან ესენი. ვინც არ უნდა იყოს, ესენი არიან საკუთარი ჩრდილის ეშინიათ. აი რო ვიზე მელაპარაკებით, რომელ ხალხზე მელაპარაკებით, სანამ ეს მიშა და ნაციონალური ეს გუნდი იქნება, სულ ასე გაგრძელდება, თქვენ ეჭვი გეპარებათ მაგაში? მათ 37 დაახლოებით 37000 პრობაციონერი ყავს, რომელთგანაც არც ერთი არ მუშაობს საერთოდ და 99% გინ პოლიტიკური ლიდერი უწოდე და გინ ნებისმიერი ის უწოდე, ამათ ხელში დაჭერილია და კიდე აგრძელებენ დაჭერას და 1000 უბედურებას. ესენი ყველა მოსახსნელები კი არიან, დასაჭერები არიან. აი სერგო დარჩებოდა გერმანიაში, დარჩებოდა რა მანქანით ჩამოსთაყვანად იყო, ხო? ამხელა ხალხი იყო და ამხელა ხალხი იდგა მის უკან. მერე მეორე ეს სხვებს რო უშვებთ, ეგ ოქროშვილიდან დაწყებული ყველა რო გაუშვით იქ და 8 საათი აუღეს კიდე და თვითმფრინავი დაუტვირთეს კიდე და ფულები შეუნარჩუნეს. იმათზე რატო არ ფიქრობთ? გელბახიანი და რა ვიცი რამდენიც გინდა და რამდენი ადამიანია კიდე აქ ერთი წასული. ვინ დატოვებს და ვინ გაიქცევა, აი მაგას დაგანახვევთ სულ მალე. ვიღაც მაკასარაშვილებზე არ არის საუბარი და ესენი ყველა მაკასარაშვილები არიან, ყველა სააკაშვილები არიან, ვინც მაგას აკეთებს. მაგენი ხელმძღვანელობენ მაგ კოდექსით, მაგ მორალით, ხარ ოპოზიციონერი. მით უმეტეს კანონი მოუწოდებს ბატონო ხვიჩა, არსებობს კანონი და არსებობს მუხლი, რომელიც არეგულირებს ამ მდგომარეობას და და ამათთვის რო იცოდეთ გერმანიას და იმაზე არ აქვს მნიშვნელობა, ამათთვის არის მთავარი ლობი ყავდეს, გერმანიაში ვიღაც იქნება, ისრაელში იქნება, თუ ის იქნება, რა გიყვით ეხლა გერმანიასთან პრობლემა, ისრაელთან არ აქვს პრობლემა, ორი ბიზნესმენი დაიჭირეს იმის გამო, რომ თავისი პიროვნული რაღაცის იმის გამო, ხო? არ აქვს მნიშვნელობა ისრაელთან გაწყდება თუ არა კავშირი. და რა გიკვით სერგო ჯავახიძეო, ივანიშვილს მოუხსნეს აგერ მოქალაქეობა და გუშინ კიდევ კონსულს დარბაიძეს, ხო? იმის გამო რომ სურათი ქონდა გადაღებული და გიკვის ეხლა სერგო ჯავახიძეს, იმიტომ რომ იციან რომ სერგო ჯავახიძეს ოპოზიციონერობა ის მებრძოლი სული და მებრძოლი გული რაც არის, თუნდაც იმ დაწყებული ავადსახსენებელი ნოღაიდელით და იმ ყველაფრით და იმით, რასაც გმირობის ტოლფასი ქვია, ეხლა იფიქრეს გერმანიაში ამხელა ლობი უჯდებათ, ამხელა პარტნიორობა ხდება, თვით კანცლერს ქონდა ასეთი ის რომ უნდა შეხვედრო და ყველაფერი, იფიქრეს ეხლა მთელი ის და არ რა შეაწყოთ მითხარი. ხალხი დაინახეს რომ ამოიწია ყველანაირად ის ქალაქებში, რაიონებში ეს კანდიდატებიდან დაწყებული, მთელი კრუგი ხალხი ორგანიზაციები შევინარჩუნეთ ხალხი, ყველანაირად ნაბიჯ-ნაბიჯ მივდივართ, სწორი კურსი დავიჭირეთ. ვთქვით აგერ რომ მაგაზეც ვისაუბრებთ, აი ბიძინა ივანიშვილის ამბავზედაც ვთქვით რომ მოუწონს ყველაფერი ისეთ ისა, აქეთაც ნორმალური სიტუაცია, აგერ რვიანი ჩავძირეთ, ვამხილეთ მთავრობასთან ერთად გარეგებაში რო იყო, ამაზედაც ისაუბრებს აგერ ბატონი კონსტანტინე იქ გახდა და იქ მონაწილეობდა, ექვსიანი რა დღე ჩავაგდეთ და ყველაფერი ესენი მართლა ისეთი ბიჭები არიან, არც იქით ეშინიათ, არც აქეთ ეშინიათ, დგანა სწორ გზაზე და როგორც უნდა იქით ურტყავენ, როგორც უნდა აქეთ ურტყავენ. იმიტომ რომ სუფთები ვართ, გაუსველები ვართ, შეუკრელები ვართ, ჩვენი ლიდერის ბატონ სერგო ჯავახიძეს გუნდური პრინციპით მივდივართ, ბელადომანია დავამხეთ ყველანაირად, ჩვენთან მიდის ლუკმაპურის გაყოფა, ყველაფერი ჩვენი კარები ღია არის და იფიქრეს რომ ესენი მართლაც ისე ნაბიჯ-ნაბიჯ მიდიან, რომ ყველაფერზე მერე ჩამოვლიან და ყველანაირად მოგთხოვენ პასუხს და მართლაც მოვთხოვთ ამნაირ ხალხს პასუხს. როდესაც თემა იყო საქართველოდან რთული გზა დემოკრატიამდე, ანუ ეს შეხვედრა არც ერთ ვარიანტში არ უნდა ჩავარდნილიყო. რა დემოკრატია, რომელ დემოკრატიობას ეთამაშებიან ესენი, რომელია დემოკრატია? რა თქმა უნდა, ეტყობა ვანო მერაბიშვილს დიდი ყურები აქვს და იცოდნენ, ანუ მიაღწია მათ ყურამდე ის თუ რა თემაზე იქნებოდა ეგ საუბარი, როგორი მწვავე იყო ეს გამოსვლა და რაღაცა და ჩვენ დაინტერესების შემთხვევაში აუცილებლად შედგება ბატონო კონსტანტინე, ეს გერმანიაში თუ არა საქართველოში მაინც კიდევაც ამ იმას, რა ქვია, ტექსტს რა იყო შიგნით ჩადებული და მე მცირე მომენტებს ამოვიღებ ამ ტექსტიდან, რაც მნიშვნელოვანი იყო. ჩვენ პირდაპირ მივწერეთ გერმანელებს ის რაც ხდებოდა აქ საარჩევნო გარემოსთან დაკავშირებით მოლაპარაკებების პროცესში. კი ბატონო. მაყურებელი გვყავს და კი ბატონო, კაი. გისმენთ, პირდაპირ ეთერში ხართ. მოგესალმებით, ძალიან დიდი სიმპათიები მაქვს თქვენი მოძრაობის მიმართ და. აღშფოთებული ვარ, რასაც უსმენდი ამ წუთში, რომ გერმანიაში ოფიციალურ ვიზიტზე უარი უთხრა პრობაციის სამსახურმა. და ორი კითხვა მაქვს ასეთი. დადგება თუ არა თანამდებობრივი პასუხისმგებლობის საკითხი მაკა შვილთან დაკავშირებით, იმიტომ რომ თვითონ გამოდის უკვე კანონდარღვევი, კანონდარღვევის გულისთვის მე მგონი ხალხს ასამართლებენ და პრობაციის სამსახურში ხვდება და თვითონ არღვევენ ამ დროს სამსახურს და დადგება თუ არა პასუხისმგებლობის საკითხი. და მეორე, აი ეს ყველაფერი რაც მოხდა და რითაც ხელი შეუშალეს ბატონ სერგო ჯავახიძეს, რომ წასულიყო გერმანიაში, გამოსულიყო ბუნდესთაგში სიტყვით, როგორ იმოქმედებს თქვენ ურთიერთობაზე გერმანიასთან? გეგნება თუ არა ისევ ის მეგობრული ურთიერთობა და პოლიტიკური ურთიერთობა, თუ რამე ხელისშემშლელი ფაქტორი იქნება ეს ყველაფერი, რაც მოხდა პრობაციის სამსახურის? მადლობთ ქალბატონო. ნაწილობრივ გავეცით ჩვენ ამას პასუხი, რომ ურთიერთობა გერმანულ მხარესთან ჩვენ ურთიერთობას ვაგრძელებთ, ჩვენ რომ არ ჩაშლილიყო ეს ურთიერთობა, გავაგზავნეთ ჩვენი წარმომადგენლები, ჩავიდა იქ თარჯიმანი და ბატონი სერგოს წარმომადგენელი, რომლებმაც მიტანეს ის ძირითადი მესიჯები მათთან, რაც ჩვენ ესე ძალიან გვაწუხებდა. ეგ ვეღარ გათვალეს, რომ შეეშალათ ხელი მაგისთვისაც უკვე. დიახ, მართალია ჩაიშალა ეს შეხვედრა და ბატონი სერგო სიტყვით ვერ გამოვიდა, მაგრამ გერმანული მხარისგან გვაქვს სრული მხარდაჭერა. ჩვენ ასევე ვესაუბრეთ აზერბაიჯანულ-გერმანული ორგანიზაციის წარმომადგენელს ბატონ ედუარდ ლითნეს, ბატონმა სერგომ, ბატონმა კონსტანტინემ წიახან მადლობაც გადავხადა მას. მეც მინდა რომ მადლობა გადავხადო ბატონ ლითნერს, რადგან მან 100%-იანი მხარდაჭერა გამოგვიცხადა და გვითხრა, თუ თქვენ ვერ მოახერხებთ გერმანიაში ჩამოსვლას და საქართველოში დემოკრატიის დონე ესეთი დაბალია, ჩვენ ჩამოვალთ და ადგილზე გავეცნობით მდგომარეობას, რა მდგომარეობა არის საქართველოში. რაც შეეხება მაქა სარაშვილის პასუხისმგებლობის საკითხს, ჩვენ ალბათ უახლოეს მომავალში ამაზე პრესკონფერენციას გავაკეთებთ და აუცილებლად დავაყენებთ პასუხისმგებლობის საკითხს. მაყურებელი გვყავს კიდევ, დიახ, გისმენთ. შეკითხვა იყო მაყურებლის და იმაზეც მინდათ რომ პასუხი გავცეთ. მოგესალმებით. მოგესალმებით. დღეს უყურებდი ივანიშვილის გამოსვლას. დიახ. უაღრესად წყნარი, ძალიან ძილობერი კულტურული ადამიანი. დიახ, გეთანხმებით. და სააკაშვილის ჟურნალისტებმა დაამტკიცეს თავიანთი, აი ყველანაირად უვიცნები უარი. დიახ. ეგრეთ წოდებული ამერიკელი მასწავლებლები რო ჩამოყავთ, ვითომ მასწავლებლები. ჩვენ ძალიან პაპიოსანი მასწავლებლები გვყავს, უაღრესად განათლებული. დიახ. და დარჩენილები არიან უმუშევრად, იმათ ყრიან და მაგათ აცაკვებენ. როგორც კი ეს ხელისუფლება შეიცვლება, ეგრე უნდა გავყაროთ აქედან, მაგრამ შემოაქვს მხოლოდ და მხოლოდ გარყვნილობა, მეტი არაფერი აქ. მე მგონი დამეთანხმებით. გეთანხმებით ბატონო, გეთანხმებით. ხო, გარცემულს. დიახ. დიახ, დიახ, გისმენთ. და ივანიშვილი, მაკრო ივანიშვილი კი არ არის. ეგ ყოფილა ერისკაცი. ნაღლად ერისკაცი, ნერვიულობ, უბრალოდ მიხარია მაგისან ადამიანი რომ გამოხდა ჩვენთან. გაგებრძანდებოდა. დიახ, მადლობ ბატონო ზარისთვის. მადლობ. ნუ მოკლედ ზარებიც ისე მიდის, რომ ბატონი ივანიშვილის დღევანდელ პრესკონფერენციას რო არ შევეხოთ, ალბათ არ შეიძლება. ნუ ბუნებრივია, ერთი წუთით. მთელი საქართველოს მასშტაბით, დიახ, ბატონო, ისა კონსტანტინე, მოდი თქვენი პირველი შეკითხვა რო არ დამრჩეს რესპონდენტი. შემდეგ ჩავინიშნოთ, მე ჩავინიშნე ეს ზარიც და წინა ბატონის ზარიც ალბათ საპასუხო იქნება. არა, ჯერ ბანკ ქართულთან დაკავშირებით მინდა უპასუხო რესპონდენტს, რომელმაც დაგვირეკა სათავეში და გთხოვა ამაზე ჩვენი ის წინადადება. ბატონებო, ხელისუფლება გამოიყენებს აბსოლუტურად ყველა რესურსს იმისათვის, რათა წინ აღუდგეს ბიძინა ივანიშვილის პოლიტიკურ ფიგურად ქცევას. ჯერ მე მინდა ვთქვა, რომ ის ამჟამად პოლიტიკაში აპირებს შემოსვლას, ჯერ შემოსული მთლიანად როგორც ესეთი არ არის, ამიტომ მას ეს პრობლემები ბუნებრივია ექნება. მან ალბათ იცის და თავიდანვე ეცოდინებოდა, რომ ეს პრობლემები მას ექნებოდა, იმიტომ რომ როდესაც ადამიანს ამხელა რესურსები გაქვს, ამხელა საშუალებები გაქვს, გაგაჩნია, უნდა იცოდე რას ებრძვი და ზუსტად დასაფასებელია ის ამ ადამიანში, რომ იგი ნათლად ხედავს გზას, სურს რაც განზრახული აქვს და მე მივესალმები დღეს დაანონსებულ მის წინადადებას, რომ იგი საკუთარ პოლიტიკურ პარტიას ქმნის. იმიტომ რომ მე მინდა აქვე ჩვენი ხედვაც გავაცნოთ ამ ჩვენ ადრე დავაანონსეთ, რომ ჩვენ არ ვაპირებთ ბიძინა ივანიშვილთან თანამშრომლობას, მიუხედავად რაღაცა მომენტებისა, არ ვაპირებდით, ჩვენ ვთქვით წინა ეთერში, მაგრამ ის არ გვინდა რომ. ოპოზიციურ სპექტრზე გამოჩენილ ამ საპირწონეს რაიმე პრობლემა შეექმნას ხელისუფლების მხრიდან და ბუნებრივია შეიძლება ჩვენ იდეური თანხმობა და თანხვედრა არ ქონდეს მომავალში, ან შეიძლება ამ ეტაპზეც ხო არის რაღაცა ბევრი შეკითხვები გაჩენილი რაღაც თემებთან დაკავშირებით, მაგრამ ბუნებრივია მე პირადად და ჩვენი პოლიტიკური ორგანიზაცია მიესალმება ბიძინა ივანიშვილის ამ განზრახულობას, რომ ქონდეს მას თავისი პოლიტიკური პარტია შექმნილი და სწორედ ამ პოლიტიკური პარტიის საშუალებით მოახდინოს მან ქართულ პოლიტიკურ სპექტრში დამკვიდრება და გამარჯვება. მაგრამ არის მეორე თემებიც, ეხლა მე არ შემიძლია რომ არ შევეხო ამას, იმიტომ რომ წეღან ვახსენე ის მოხსენებაში ჩაწერილი საარჩევნო არჩევნების თემატიკა, რაც ძალზედ მნიშვნელოვანია, მე ვფიქრობ, იმიტომ იმ გადასახედიდან, რომ მათ უნდა იცოდნენ ერთი რამ, რომ ვენეციის კომისია, რომელიც ჩამოვიდა საქართველოში და პრაქტიკულად მან მხარი დაუჭირა ხელისუფლებას იმ ახალი საარჩევნო კოდექსის გაპრავებაში, მოდით ბრჭყალებში ვიხმარ ამ სიტყვას, ეს ფაქტიურად იყო უპირობო მხარდაჭერა ხელისუფლების ახალ საარჩევნო კოდექსთან დაკავშირებით. ჩვენ მივიღეთ ძალიან ცუდი საარჩევნო კოდექსი, რომელსაც ქვია ნაციონალური მოძრაობისათვის გამარჯვების უზრუნველსაყოფი კოდექსი და მე მინდა აქვე საყვედური ვთქვა ვენეციის კომისიის მისამართით იმ კუთხით, რომ ამ ბატონებმა არ გაითვალისწინეს ევროსაბჭოს რეკომენდაცია, სადაც ნათლად შავით თეთრზე წერია, რომ გადაწყვეტილება საარჩევნო კოდექსთან დაკავშირებით უნდა მიღებულიყო ფართო პოლიტიკური კონსენსუსის შედეგად და არა რვა პარტიის მიერ ხელმოწერილ რაღაც შეთანხმება გარიგებას თუ რა ქვია ამას. მე მაინტერესებს და მინდა დაუსვა შეკითხვა ამ პოლიტიკურ პროცესში მონაწილე იმ პარტიებს და პოლიტიკურ ძალებს, რომლებიც თითქმის 8 თვის განმავლობაში გვეუბნებოდნენ, რომ მათ ქონდათ დასავლეთის უპირობო მხარდაჭერა. ბატონებო, სად არის თქვენი დასავლეთის უპირობო მხარდაჭერა? სად არის? მე უსვამ რვიანს და მერე მის ნარჩენს ექვსიანს და იმ პოლიტიკურ სუბიექტებს, ვინც გვეუბნებოდა და გვიკიჟინებდა, რომ დასავლეთი და ვენეციის კომისია არ მიიღებდა ამ ცვლილებებს, წინასწარი შეფასებები ნიშნავს, რომ დასკვნა დაიდება. ფაქტიურად რჩება 2 თვე იმისათვის, რომ სანამ მიიღება ბუნებრივია ეს კანონი და უკვე ამ კანონის ძალას მიიღებს, ალბათ დეკემბერში მოხდება ეს ყველაფერი, მანამდე დადებს ვენეციის კომისია უკვე საბოლოო შეფასებებს და დასკვნას. აი როგორ აპირებენ, იღებენ თუ არა პოლიტიკურ პასუხისმგებლობას მოსალოდნელ შედეგებზე ეს სუბიექტები. რვავე სუბიექტი, რვიანის ის პოლიტიკური სუბიექტები, ვინც ხელი მოაწერეს ამას ყველაფერს და ის ექვსიანი, რომელიც დღეს, ასე ვთქვათ, პირდაპირ თუ ირიბად ცდილობს გადაფაროს ეს თემა და დაივიწყოს საარჩევნო გარემოს გაუმჯობესების საკითხი. დავამთავრებ რა ეხლავე, როგორ აპირებენ საარჩევნო გარემოს გაუმჯობესებასთან დაკავშირებით ბრძოლის გაგრძელებას ამ 2 თვის განმავლობაში, ხო? ეს წარმოუდგენელი ამბავია და ახალი კოდექსის მიღების შემთხვევაში როგორ წარმოგიდგენიათ ნაციონალური მოძრაობის დამარცხება არჩევნების გზით? აი უბრალოდ აი ამ შეკითხვებზე აინტერესებს, არა მარტო მე მაინტერესებს პასუხი, არამედ საზოგადოებას აინტერესებს პასუხი და ისინი პოლიტიკურ პასუხისმგებლობას ვერ გაექცევიან, ვერ გაექცევით ბატონებო პოლიტიკურ პასუხისმგებლობას. ეს პროცესი წამოიწყეთ თქვენ და უნდა მიიყვანოთ ლოგიკურ დასასრულამდე და როგორ მიიყვანთ ამაზე? აი ამ შეკითხვებზე უნდა გაცეთ პასუხი. ყველამ რვავე სუბიექტმა. აღარ ჩამოვთვლი ამ რვავე სუბიექტს, ვინც იყვნენ, ვინც ახდნენ მაგიდიდან და გააპრავეს და გადაიყვანეს ხელისუფლება იმ პირობებში, რომ ინდივიდუალურ რეჟიმში დაედოთ ეს გარიგება. ამაზეა საუბარი. მაყურებელი გვყავს. დიახ, გისმენთ, პირდაპირ ეთერში ხართ. ალო. გისმენთ. მოგესალმებით. მოგესალმებით. ვარ კოდორიდან დევნილი. დიახ. დიახ. 2011 წლის 20 იანვრიდან. დიახ. ფაქტიურად ვარ ქუჩაში. ვარ მცირეწლოვანი ბავშვების პატრონი. აი სამართალის გრძნობა ამათ არა აქვთ. სად არის სამართალის გრძნობა? არავითარი ყურადღება, აი ყოველთა სამინისტრო, მაგალითად კობა ზუბელიანი. მაგას საერთოდ მიღება ხო არა აქვს და არა აქვს. დიახ. მპირდებოდა კომპენსაციაო, სადღაც 2 წელიწადი ასე ტყუილით. 21 საუკუნეში წარმოგიდგენიათ, აი ნათლობის ნივთებს ვყიდიდი და იმით ვიხდიდი ქირას, ისე ვიყავი. ეს ყველაფერი მორჩა, აღარ არის, ეხლა ისევ ქუჩაში ვარ. რა ვიცი, სამართლის დარღვევა, ამაზე მეტი სამართლის დარღვევა თუ არსებობს, მე ბატონო ხვიჩა, აი პირადად თქვენ. ხოლო და გავახლოთ ყურადღება და შემდეგ კიდე აი ჩემს მაგალითად 21 საუკუნეში ქუჩიდან გავუშვი პირველ კლასში შვილი და იქაც ალბათ რა ვიცი ისიც იმ საშკიხას ალბათ სუბელიანმა უთხრა, აი ყველა ბავშვს მისცეს ის კომპიუტერები და ჩემ ბავშვს ისიც არ მისცეს. ეს თვითონ პრეზიდენტის შექმნილი, პრეზიდენტმა რო თქვა, თვითონ იმას არ სცემენ პატივს. თორე ის კომპიუტერი გინდ მქონია და გინდ არა, მე ახლა ასე რას ვღელავ რომელია. მე ფაქტიურად ქუჩაში ვარ ბავშვებთან ერთად, ამათ არ აინტერესებთ თორე ბოლოს და ბოლოს მე სამ ვაჟკაცს ვზრდი, ვისაც ქვეყნის სიკვდილი აინტერესებს, იმისთვის სამი ვაჟკაცის გაზრდა, ეს სამ მშობელს გამოადგება სამი გმირი, არ გამოადგება? არა, ამათ ეს არ აინტერესებთ. ბატონო, აღმაშენებლის 172 ნომერში ვართ. მოვიდეს ჩვენ ვთქვით, დავამატებ ერთ. დიახ, ხვიჩა, ჩვენ აუცილებლად გული კი არ გვეტკინა, შეგვძრა ჩვენ ასეთ ხალხს ხშირად ვხვდებით ხოლმე, არა მარტო ოფისში, საერთოდ ჩვენ ვცხოვრობთ იმ ცხოვრებით, რომელსაც ჩვეულებრივი გლეხური ადამიანური ცხოვრება ქვია, ჩვეულებრივად მივდივართ, მოვდივართ, არ გვეშინია არაფრისა და ზუსტად ასეთი გულის ტკივილით გვესაუბრებიან და ჩვენც ამ გულის ტკივილს გადმოვცემთ ხოლმე. ეხლა კობა სუბელიანი, ეგ კაცი გონია თქვენ. კაცი კი არა, უნამუსო კაცია ეს. ორჯერ ორი რო კაცმა არ იცის. კაცი, რომელსაც თავის გარდა არაფერი არ ახსოვს. პრემიებს კარგად იწერს, სახლებს კარგად იშენებს. კოდორი ლანგრით მიართვეს და რომელ კოდორელებზე ლაპარაკობთ ეხლა, კი გულითასულით გეუბნებით, მაგრამ ამ მთავრობის იმით ვამბობ, ენით რო ვთქვათ, ასეთი იმით, ხო? ამათთვის არაფერი არ არის, ამათთვის არის მარტო აი პირადული ინტერესი, პირადული შტომაკი, მარტო გაძღე. კოდორის ჩამბარებელი შინაგან საქმეთა სამინისტროში მუშაობს დღესაც, მინდა გითხრათ. იმიტომ რომ ეს ჭირდებოდათ და იმაში დიდი ალბათ ფულები აიღეს და დიდი პრემიები გამოიწერეს და თანამდებობები გაირიგეს. ახლა კობა სუბელიანზე მელაპარაკე 96,000 პრემიას იწერს და აქეთ იქეთ ქორწილი იტალიაში გადაიხადა და ყველაფერი რაში აინტერესებს? ან კობა სუბელიანი რომელი ტოლელითა და განსახლების სამინისტროს. ბატონო ხვიჩა, მაყურებელი გვყავს შემოუშვათ. დიახ, გისმენთ, პირდაპირ ეთერში ხართ. მოგესალმებით. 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 აფხაზეთიდან დევნილი, რომელიც გამოვყარეთ ზაკუას შენობიდან. დიახ. ყურადღებას არავინ არ გვაძლევს. ხოლო ის ეგრეთ წოდებული ჩვენი მინისტრი სუბელიანი, დიახ. წონვილებს არ ღებულობს და რატო უნდა იყოს მინისტრი, რომელიც წონვილებს არ ღებულობს? ქალს თავი დააწვევინეს და პასუხისმგებელი არავინ არ არის და ის ტუღუში, რომელმაც უნდა უთხრა წადი და იბალახე ფოსფორშიო, ის დღესაც მუშაობს თურმე იქ. და როდენდის იქნება ეს განუკითხაობა და ჩვენ აფხაზეთის ხალხს და რატომ არ გვაქცევს ყურადღებას ეს მთავრობა ერთი რა ვქნათ და ვის მივმართოთ შვილებო? მე თამუნა ბოდიში გავცემ პასუხს. ალბათ მნიშვნელოვანია ქალბატონო თქვენც რომ იცოდეთ და იცოდეს ტოლვილებმა საერთოდ და იმ რა ქვია ჩვენმა საზოგადოებამ რომ ევროპამ როგორც ასეთმა ევროკავშირმა 120 მილიონი ევრო გამოუყო საქართველოს 2008 წლიდან 2011 წლამდე ასათვისებლად. და ეს აქედან დაახლოებით 31.5 მილიონი ევრო იყო განკუთვნილი ზუსტად ტოლვილების დახმარებისათვის და შესაბამისად მათთვის ბინების ასაშენებლად და ასე შემდეგ. ჩვენ ამ თანხებს ვერ ვხედავთ და მინდა ვთქვათ, რომ ამ საკითხს ჩვენ დავაყენებთ აუცილებლად ჩვენ ევროპელ კოლეგებთან ერთად და მინდა ვთქვა ისიც, რომ არის დახმარება კიდევ 3,700,000 დოლარი, რომელიც საქართველომ უნდა აითვისოს 2011-დან 2015 წლამდე. ანუ ეს არის ოთხწლიანი პროგრამა და ამ ოთხწლიან პროგრამაშიც გათვალისწინებულია და ჩადებულია ეს ყველაფერი, მაგრამ ესენი არიან კაზნაკრადები. კაზნაკრადები არიან. იმ ფულებით აიშენეს და იმ ფულებით იშოვეს ის ჯიპები და ის ნაირნაირი სახლები რო აქვთ იქ და დასასვენებლად რო დადიან იმაში, რა ქვია, ხვიჩამ ჩემზე უკეთესად იცის სად და როგორ და რანაირად. ბატონო კონსტანტინე, მაყურებელი გვყავს, გისმენთ, პირდაპირ ეთერში ხართ. ალიო, გისმენთ. დიახ, გამარჯობათ, მოგესალმებით. მოგესალმებით. გენაცვალე, ეხლა ისეთი დრო დაგვიდგა ჩვენ რომ ჯობია ყველა პარტიები გავერთიანდეთ. აი მთელი საქართველო ფეხზე დადგეთ და დაუდგეთ ივანიშვილს გვერდზე. ყველა თუ ვისმეს რამე პრობლემა ქონდა რომ გადაიდოს გვერდზე და ეს ხელისუფლება მოვაშოროთ კი არა მოვწყვიტოთ ამ ჩვენ საქართველოდან და წავიდნენ მოგვშორდნენ დაგვანებონ თავი რომ აი ამ გაჭირებულმა ხალხმა ამოვისუნთქოთ და ჩვენც რაღაცა. მივაღწიოთ. რო დადის სააკაშვილი და ფიგურები გუდაურში აკეთებს და ბათუმს აკეთებს, სხვა ხალხმა რა დავაშავეთ, მოვხედოთ აბა რეგიონებს როგორ გვიჭირ, გზები ჩვენთან არ არის, გათბობა ჩვენთან არ არის, შეშის პრობლემები გვაქვს სოფლებში და მაგას საგულაოდ აქვს საქმე. დღეში 15ჯერად ფრინდება ამერიკაში და ჩვენთან რა ხდება, რატო არ აინტერესებს? ეგ არის თითოეული ოჯახის პრეზიდენტი, მაგრამ მაგას პრეზიდენტობა კი არა, საერთოდ არ უნდა ეხისოს არაფერი, უნდა წავიდეს, უნდა დაშორდეს აქაობას. საქართველო უნდა დატოვოს, მაგას საქართველოშიც არ უნდა იცხოვროს. ისეთი გაჭირვებული ხალხია რეგიონებში და აი ყველა პარტიებმა უნდა იფიქროთ, გახვიდეთ და ყველა თითოეულ ადამიანს ეგ რო დაჰყავთ თავის პიერი ხალხი შეეკითხოს, აბა ჩამოვიდეს გლეხებთან, რომელი დაუჭერს მხარს მაგას და ყველა პარტიები რო გავლენ და აი ამ ხალხის მხარდაჭერა გექნებათ გენაცვალე, მოვიყვანთ მართლა სათავეში ღირსეულ ადამიანს რა, აი გთხოვთ სოფლის ხალხი. სოფლელები, აი ყველა რაიონი დავდგებით ფეხზე და ყველა რაიონი დავუდგებით პარტიებს, რომ ივანიშვილი მოვიყვანოთ სათავეში და იქნებ რაღაც გვეღირსოს, კაცო, გძლევ გამოჩნდა ქართველი ადამიანი, მართლა გულშემატკივარი საქართველოსი. მადლობთ ქალბატონო ზარისთვის, მადლობთ. გაუპასუხოთ მე შეიძლება ძალიან მოკლედ რა, იმიტომ რომ აქ გაერთიანებაზე იყო პოლიტიკური სპექტრის, ჩვენ ვნახეთ ასეთი გაერთიანებები, ბევრი გვინახია და რა შედეგები მოქონდა ამ გაერთიანებებს და ასე ვთქვათ, შეკოწიწებულ გაერთიანებებს გვინახავს, ხო? კარგია თავისთავად ეს იდეა, რომ პოლიტიკური სპექტრი უნდა გაერთიანდეს, მაგრამ არსებობს მორალი, არსებობს რაღაცა, რასაც ვერ გადააბიჯებ და მე მაგალითად პირადად ვიყავი მონაწილე ამ საარჩევნო კოდექსთან მიმართებით მიმდინარე მოლაპარაკებებში და მე იქ აშკარად უყურებდი, როგორ ვაჭრობდნენ დღეს ისეთი პოლიტიკური პარტიები, ვინც დღესდღეობით მოიაზრებიან და ასე ვთქვათ, ისეთ განცხადებებს აკეთებენ, იძახიან, რომ არ იქა გვეშველაო და მე რაზეც დღეს ვამახვილებთ ყურადღებას და თავიდანვე აქ ჩვენ ვსაუბრობდით, რომ რა იყო ძირითადი მესიჯი და კარგი მესიჯი დღეს ბიძინა ივანიშვილის, ეს იყო ის, რომ იგი ქმნის საკუთარ პოლიტიკურ პარტიას. თუ იგი შექმნის საკუთარ პოლიტიკურ პარტიას, მაშინ გამოინახება ნამდვილად ჯანსაღი ძალები ისეთი, ვინც დადგებიან ერთად და გადაწყვეტენ, არ არის აუცილებელი გაერთიანება, საჭიროა კოორდინაცია იმისათვის, რათა ეს რეჟიმი მოვიშოროთ თავიდან. მე ესე მწავს. ეხლა როგორ უნდა დავდგე მე რესპუბლიკელების გვერდზე, მითხარით რა პირდაპირ. როგორ უნდა დავდგე რესპუბლიკელების გვერდზე, როდესაც ეს რესპუბლიკელები იყვნენ საპრეზიდენტო არჩევნების დროს მიხეილ სააკაშვილის რო გადადგა და შემდეგ კენჭი იყარა და დაუპირისპირდა იქ ხუთი ოპოზიციონერი კანდიდატი იყო, ისა რა ქვია, მიშა სააკაშვილის მოწინააღმდეგე. სწორედ ესენი იყვნენ, რო იძახოდნენ გავშალოთ მარაო, გავშალოთ მარაო, გავშალოთ მარაო, ესენი იყვნენ ზუსტად. ხუთივეს რო დაეწერა განცხადება და ან არ მიეღო მონაწილეობა იმ არჩევნებში, მიშა სააკაშვილი დღეს აღარ იქნებოდა. ესენი არიან ის გამპრავებლები ზუსტად, როგორ დავდგე მე ამ ხალხთან ერთად მითხარით, ვერ დავდგები. სადა ეგენი იყვნენ, როცა გაერთიანებებს უშლიდნენ ხელს და ყველა მინუს ნოღაიდელი გაიძახნენ, ხა ნოღაიდელის ადვოკატი არა ვარ მე რა, მაგრამ იმ ნოღაიდელთან ხალხი იყო ის სხვა, მარტო ნოღაიდელი არ იყო ფიგურა. ესენი უშლიდნენ ყოველთვის გაერთიანებას ხელს. სიმართლე უნდა ითქვას, როგორი მწარეც არ უნდა იყოს, ეს სიმართლე უნდა ითქვას. მე დავამატებ. და რა უთხრა ალასანიას კიდევ, გახსოვთ ალბათ სულ ყველას, ხო? 24 საათი ბოკერიასთან იჯდა ხოლმე და კონსტრუქციულ თანამშრომლობას თავაზობდა იმას რა. ეხლა ბოკერია მინდა კიდე აქ მე და ეს დანარჩენები ვერ გავიგე. ვერ ვითანამშრომლებთ. აი ამის გამო ზუსტად. თორე მივესალმები მის მოღვაწეობას, მის შემოსვლას ქართულ პოლიტიკაში. ჭეშმარიტად კაი კაცია, ჭეშმარიტად ეროვნული კაცია, ჭეშმარიტად ეროვნული ძალა შეუძლია რომ შექმნას მან. გააკეთოს ეს და იქნება მოგებული ყველა, ჩვენც, თქვენც და აბსოლუტურად სულ ყველა და მალე მოვიშორებთ ამ ხელისუფლებას. და მე დავამატებ, რომ აი ამ ხალხმა, ვიზედაც საუბარი გვაქვს, ეგრეთ წოდებულ ოპოზიციონერებზე, მათ ისეთი რამე შეუქმნეს ეხლა ბატონ ბიძინას და ყველა ჩვენს ბარიერი ამ ეგრეთ წოდებული მოლაპარაკების შედეგად 35000-მა პატიმარმა მონაწილეობა უნდა მიიღონ, ხო? არ უნდა იყოს ვიდეო კამერა, არ უნდა იყოს მარკირება. ფაქტიურად უკვე გაყალბების გაყალბება დაამატეს, ხო? ეხლა გადმოდიან და პასუხისმგებლობა არ უნდათ აიღონ, ხო? ეგრე არ არის. მე მივესალმები დღეს ბრძანა ბატონო ბიძინამ, რომ ცალკე გუნდს და ახალი სახეები იქნებაო და ძალიან კარგი იქნება და ზოგიერთ პარტიებთანო პირდაპირ ეხლა ასე გამოვიდა, კოორდინირებულიც გვექნებაო, არ უთქვია გენა თუ არა ურა პოლიტიკოსებივით მოიქეთ და თავდაყირა დადეკეთ. ფულის რიგში რო დგანან, ეგ არის ფულის რიგი, მეტი არაფერი. ანუ WikiLeaks-ის ცნობა და ის ათმინა ის რომ აი ძიძი გურჯდე და კობა დავით არშვიძე რომ ამბობდა 50,000 აიღო ნოღაიდელისგან. რათ უნდა მაგას WikiLeaks? WikiLeaks-ი ჭირდება უცხოეთში გაიგოს ზოგიერთმა თუ არა. აგერ ვკითხე ყველას ვინ ვისი ამღებია და ვინ რის გამკეთებელია. და სადაც ძალა იქნება, მე იქით გადავხტები, გადმოვხტები. გადავხტები, ჭადრაკი ცხენი კი არა ხარ კაცო. თუ აკეთებ საქმეს, გააკეთე, იცი როგორც საჭიროა. ეხლა იქ არიან და გამოდის აგერ რესპუბლიკელი და კაი, გაბადრული საქმით და აი ჩვენ გადავწყვიტავ ჩვენ სამეული, შენ რა უნდა გადამიწყვიტო მე კაცო. არა, გამაოგნებელი იყო ყველაზე ძალიან ქალბატონი თინა ხიდაშელის განცხადება, როდესაც მან თქვა, რომ ნაციონალ, ესე იგი დაისვა ესეთი შეკითხვა, ჟურნალისტმა დაუსვა შეკითხვა, რომ როგორ ფიქრობთო თქვენო მიშა სააკაშვილი რო აღარ იქნებაო ნაციონალური მოძრაობისო ისო რა ქვია ფიგურებიო და ნაციონალური მოძრაობა დაიშლებაო და გაქრებაო და რა უპასუხათ, იცი, გამაოგნებელი იყო სრულიად რა. გიგა ბოკერიაო და ისა რა ქვია გიგი უგულავაო, ეს ადამიანები ახალგაზრდები არიანო და მათო დარჩებიანო პოლიტიკაშიო ალბათო და რაღაც. რა, ეს რას გავს ეს ვერ გავიგე მე. და ასე მინდა ერთი რამე ცოტა. ეს იაპირებენ იმის რა ქვია ამ ხელისუფლების დამარცხებას. მე მინდა კიდე რომ აი ბატონი კობა ამბობდა და ჩვენ ერთ რამეს არ დაუშრევთ, რაც მოხდა 2003 წელს, როდესაც მოქალაქეთა კავშირი გადაბარგდა ნაციონალურ მოძრაობად, სახე იცვალე, სავლე გახდა პავლე, ის აღარ მოხდება აქ საქართველოში რა, ეგ უნდა იცოდეს სულ ყველამ. და ბატონი კობა ამბობდა აგერ წინებზე რომ აი ესაუბრეო ბატონ ბიძინასო და აი არჩევნების დროსო უნდა მოამზადოთ ხალხი, აი ტრენინგები, რომელ ტრენინგებზე მელაპარაკებიო? აბა ერთი ადამიანის ის მოხდეს ნაციონალურ მოძრაობაში, ვინმე შეაწუხოს მთელი კუდი, სოდი, 1000 უბედური ხალხი იქ იცავს თითო ხმას. თქვენ იცი დამცავი ხართ, მithkhარ. კომისიებში ყავდათ ხალხი და ერთი საჩივარი არ დააწერიეთ ხალხს. რომელი ორი კაცი არა ხართ პარტიაში. თქვენ ხართ წამყვანიც, მიმყოლიც, მძღოლიც, ყველაფერის და ამის გამომდინარე გონიათ რომ პარტია. მაყურებელი გვყავს, გაგაწყვეტიებ თუ კაცრავად. დიახ, გისმენთ, პირდაპირ ეთერში ხართ. საღამო მშვიდობისა გენეცვალე. საღამო მშვიდობის. მოგესალმებით. 57 წლის ქალი დღეს სიამოვნებით უსმენდი ბიძინას კონფერენციას. დიახ. დიახ. ჩვენი ჟურნალისტებს ნუ თუ არა აქვთ იმის შეგნება, სათითაო შეკითხვას უსვამენ, ყველა ერთიანად ლაპარაკობს, მოსმენის უფლებაც არ ჰქონდათ რომ მოესმინათ. რა სამდურიან ამ კაცს ვერ გავიგე. მე ძალიან დიდი მადლობელი ვარ მაგ კაცის და კმაყოფილი ვარ, რომ აი ასეთი ფიქრობს ქართული ხალხისთვის. მადლობას ვუხდი ყველანაირად. მეც დიდი მადლობა ზარისთვის და მე დავეთანხმები, ჩვენც მადლობელი ვართ რომ დაწყებულე, მე ახლა უფრო ადრე ვიცნობდი შეიძლება, იმერელი კაცი ვარ და საჩხერეში რა ხდებოდა მალამდე სანამ 99% გაიგებდა ბატონი ბიძინას საქმეს, ბევრი სიკეთე ვიცი იმისი, რომელიც ზოგმა ეხლა გაიგო, მაგრამ ჩვენ სულით და გულით ეხლა რო გითხრათ რომ პირდაპირ ურა პოლიტიკოსებად ვიქცეთ და არ იქ აქა ვართ და მთელი ამბავი და ფულის რიგში დავდგეთ, ამას არ ვიზავთ, მაგრამ ჩვენ ეხლა ველოდებით გუნდს როგორ წარადგენს, რომელი პროგრამით, რა იქნება, როგორ ითანამშრომლებს, თქვა მან რომ პარტიებთან პოლიტიკური გეგმა უნდა დადეს, ხო, პირველ რიგში. და შევხედავთ, არა ვარ ჩვენ ასეთი ის, რომ აი რაღაც მათხოვრებივით და იმით ვიქცეთ, ხო, გვეტყვის ადამიანი და არ შეცხვება, მას დაგვიძახებთ, დასაძახებელი იქნება და ყველაფერი. ჩვენ იმ საქმეს გავაკეთებთ, მიშასთან ერთად ვიბრძოლებთ, ბატონ ბიძინასთან ერთად ვიბრძოლებთ, მიშას ჩამოსაგდები იქნება თუ ნაციონალები იქნება თუ ათას უბედურება იქნება და აუცილებლად, მაგრამ მთავარი ის არის, რომ როგორ დაიცავს ხმებს. აი იმ გუნდით, რომელი გუნდსაც წარგვადგენს, შევხედავთ და ვიტყვით, რომ ესენი რისი ხმის დამცავები არიან. ჩვენ ყველა ვიცით. ელემენტარულად წარმოიდგინეთ თქვენ, რომ ნებისმიერი ის პოლიტიკური სპექტრი 20 წელიწადი რო ტრიალებდნენ და ასე არაფრის მაქნისები არ იყვნენ, მხოლოდ ფულის კეთებისა და მანდატებით რო ვაჭრობდნენ, მასეთი ხალხისთვის ჩვენ უკვე დამარხული ყავდა, ბალზამირებაც გაკეთებული ქონდა, 40-ის გადავუხადეთ და წლის თავს ველოდებოდით ახლა, აი დეკემბერში. ბატონო ხვიჩა, მაყურებელი ყავს. გაცოცხლება არ შეიძლება ვერ შეუგვიერთდეს. ბატონო ხვიჩა, მაყურებელი ყავს, გაგაწყვეტინებთ. დიახ, გისმენთ, პირდაპირ ეთერში ხართ. გამარჯობათ. გამარჯობათ. ახლა რო გიყურებთ, ხო, ძალიან აქვთ ხო არ გათიშავთ, თუ გათიშავთ საერთოდ აღარ ვიტყვი და რომ მეტი თუ გავთიშავთ, თქვენ ნუ გამთიშავთ რა. დიახ. ჩვენ არ ვთიშავთ. არა, რო გიყურებთ, ხო, ბატონ თემურ შაშიაშვილი ლაპარაკობს, რომელიც დიდი ცოდვა ადებს ქართული ხალხის, რაც შევარდნაძის დროს გააკეთა მან. ერთი ყველასთან ერთი შეკითხვა მაქვს, თქვენთან, თქვა თუ გაგიაზრებიათ, რომ ლებედის დამფინანსებელი საქართველოში, რომ აი პირდაპირ ამ სიტყვის მნიშვნელობა, რომ მთელ საქართველოს თავის ქონებიანად და მაცხოვრებლიანად რუსეთის ხახაში რო აგდებს. და ემხელა ბიზნესის მქონე ადამიანი არ იქნება პუტინთან და დანარჩენ რუსულ პოლიტიკის ელიტასთან დაახლოებული, ამაზე რატო არ საუბრობთ? დაგიღიათ პირები და სააკაშვილს ლანძღავთ და იმას შვებით. გასაგებია. სააკაშვილს კი არ ვლანძღავთ. პუტინთან ვინც იქნება დაკავშირებული და დაახლოებული, მე ის ხალხი ჩამოგითვალეთ თუ მისმენთ კარგად, ი ვაშაძე მოიშოროს. ბიძამისსაც თუ მოშორდება პატარა ხან კი არა, კაი ხანი, ეგეც თუ რუსეთის გენერალური შტაბის უფროსი მოიშოროს. შტაბის უფროსი, ის რუსეთ რომ იყიდა ჭიათურის მანგანუმიდან დაწყებული და 1000 რა და მთელი ამბავი, ხო? ის უნდა ნახოთ, ის უნდა დაუსვათ შეკითხვები და როცა საკუთარ ისეთმა ასეთი ის არის გამოთქმა ფურმა ჩამქოლოს, რომელიც ჩემზე მეტ იწველებაო, ხო? მერე ისაუბრეთ, მერე თორე ჩვენ ვეტყვით ყველაფერს, ბიძინა იქნება თუ პავლე იქნება თუ ივანე იქნება, ყველას ვეტყვით, ჩვენ ყველას ემამშებით პირდაპირ. რუსეთთან იქნება თუ ამერიკასთან იქნება თუ იმასთან იქნება, ჩვენ არ გვაინტერესებს, ვინც საქართველოს გაყიდის, რუსეთზე იქნება, ამერიკაზე თუ სხვა ინტერესზე, ვინც ქართული სულით არ იქნება, ყველას ვეტყვით, ჩვენ ბიძინას კი არ ვეფერებით პირში და კი არ ვეუბნებით. ვეუბნებით იმას, რაც ჩვენი მოსაფერებელი არ ჭირს. არაფერი არ ჭირს ჩვენ და არც იმით იმამშვებით, კიდე ზოგიერთები რომ თავს იკლავდნენ და მაქციასავით იხევდნენ ყველაფერს თუ ბიძინას გვერდში არ დავდგები და ასე, იმიტომ გაკოტრებულები იყვნენ. ჩვენ არც გაკოტრებულები არ ვართ. ჩვენ ჩვენი გზა გვაქვს, ჩვენი ცხოვრება გვაქვს, ჩვენი ხალხი გვყავს, ჩვენი ამომრჩეველი გვყავს. ამ გზას მივყვებით. ევროპა გვინდათ კი, რუსეთთან კარგი ურთიერთობა გვაქვს, ჩვენ ასევე ამერიკასთანაც გვინდა, მაგრამ არ გვინდა ეს ვთქვათ პუტინის ხარჯზე და თუნდაც ნებისმიერი ვინმე ლიდერის ხარჯზე. ჩვენ გვინდა მართლაც გულითა სულით აი ქართველობის ხარჯზე, ნორმალურ სიტუაციას. როგორ თქვა ეხლა მე ბატონ ბიძინაზე ცუდი ეკონომიკურ სიყვარულში და საქმეში დაღორძნებაში რაც გაუკეთებია, მაგრამ პოლიტიკაში ჯერ ვერ ვიტყვი ვერაფერს. ტაძარი არ დადოს საქმე და მერე ვეტყვი თუ რამე იქნება, თუ დაიყენებს რუსეთის კაცი იქნება თუ გადამგდები ეყოლება თუ გადმოგდები ეყოლება, იმასაც ვეტყვი. თუ იმას ვერ მეტყვის ბოლოს და ბოლოს არჩევნებამდე მაინც რამოდენიმე თვით ადრე რომ მე ხმებს როგორ დავიცავ, ერთი ადამიანის რო შეაწვი ხოლმე უფალი გვეუბნება 1000 სხვარე რო გყავდეს 999 დატოვებს უფალი ასე გვეუბნება მწყემსი და ერთის მოსაძებნად წავა. ერთი ადამიანი თუ შეგიწუხეს იმას როგორ დაიცავს ჯერ მალამდეა შევხედოთ, თუ ვინმე დააპატიმრებს როგორ დაიცავს, როგორ გამოვა, ამ ყველაფერს შევხედავთ და მერე ვისაუბროთ. ახლა პოლიტიკაში რა უნდა უთხრა ჯერ ადამიანს. მაყურებელი ყავს. დიახ, გისმენთ. პირდაპირ ეთერში ხართ, გისმენთ. საღამო მშვიდობის. საღამო მშვიდობის. უსამართლობის უდიდესი მდერი ნათელას ღუდრაძე. დიახ. საერთოდ, კარგი თუ ვინმე გამოგვერია და გამოჩნდა, ის უნდა ლანძღონ, თაცხონ, მინდა თავიანთ დონეზე არ დაიყვანენ. ივანიშვილს ვისი სალანძღი რა შეს ხალხო, მე საერთოდ სულ არანაირი შეხება მაქვს ივანიშვილთან. აი ახლა ხან მოვიხილე ტელევიზიით ვინ იყო ივანიშვილი. დიახ. სიცხლილია. სიცხრილი ამ პიროვნების ასეთი ლანძღვა. რა თქმა უნდა. საქართველოს ინახავს ნახევარ მოსახლეობას. მთელ მსახიობებს, მთელ ჟურნალისტებს, მთელ მწერლებს და პოეტებს. რა თქმა უნდა. რამდენ მარტო სამების აშენება რა დადის გენათვალეთ. როგორ შეიძლება ამ პიროვნების ასეთი ლანძღვა, ასეთი შეურაცხყოფა, რომ კითხულობენ, აი როგორ აისინა ბინა, აი ახლა მაგ ინტერვიუსაც მოусმინებ, რომ აბა იკითხონ ნაციონალურ მოძრაობაში უწიგნურებმა, როგორც კი შემოდგეს ფეხი 2004 წლიდან გაუთვალისწინებელი სიმდიდრეები საიდან შეიძინეს, გადამოწმდნენ თითოეული ნაციონალური მოძრაობის წევრი. გეხვეწებით, თუ ვისმე სამართლიანობა გიყვართ, თუ ვისმე საქართველო გიყვართ, თითოეული ნაციონალური მოძრაობის წევრის ცხოვრება გადაამოწმეს. მშივრები რო იყვნენ, ცარცალი ფეხსაცმელი რო ეცვათ და მოვიდნენ და ჯიპები და ერთ ადგილას კი არა, ხუთ ადგილას რო ბინებს ყიდულობენ და იშენებენ. აი ესენი გადაამოწმონ. რა უნდათ ამ კაცისაგან? ეს თუ არ ააპარებს საქართველოს, ხომ არ დააქცევს? ეს თუ არ მისცემს საქართველოს მოსახლეობას დიდ სიმდიდრეს, თვითონ ხო არავის წაასმევს. რა უნდათ, რატო ლანძღავენ? მე გული მტკივა. სულ მადლობთ ქალბატონო ზარისთვის, მადლობთ. პატარა რეპლიკას გავაკეთებ. მეც მინდოდა კარგი. დრო თუ გვაქვს, პატარა რეპლიკას გავაკეთებ. ამ მთავრობამ მიიღო სულ ცოტა ხნის უკან ლუსტრაციის კანონი, ხო, რაღაც დაარქვეს ეს თავისუფლების აქტიო და რაღაც. მე ვურჩევდი აი რაც ქალბატონმა თქვა, ჯერ საკუთარი თავის ლუსტრაცია დაიწყონ, დაწყებული მთავრობიდან, კანცელარიიდან, ჩამოყვნენ მერე შინაგან საქმეთა სამინისტროს, მერე მოყვნენ თავდაცვის სამინისტროს და ასე შემდეგ. გაიარონ თვითლუსტრაცია და მერე ილაპარაკონ სხვებზე რა. ამას ვურჩევდი მათ. დიახ, მაყურებელი გვყავს. დიახ, გისმენთ, პირდაპირ ეთერში ხართ. ალო. მოგესალმებით. საღამო მშვიდობისა სულ ყველას. მოგესალმებით. ალო. დიახ, გისმენთ. საღამო მშვიდობისა სულ ყველას. თქვენთან ენა. პიროვნება მამაკაცმა რუსეთთან გაერთიანება რაღაც და პრობლემები და რაღაცა გამო. ერთი მაგ პიროვნებას კითხეთ, რომ საქართველოს ტერიტორიაზე მთლიანობას შეეწირა აფხაზეთში პიროვნება და იმის ოჯახს დედამისს პენსია გააუქმეს და მეოთხე წელიწადია მე დავარ იმ პიროვნების დავდებ ამ საქმეს. უზენაესში მაქვს საქმე და თითქმის წელიწადი გავიდა, უზენაესმა კიდევ არ გადაწყვიტა. ეს არის ქართველობა და რუსეთს იწუნებს. სად არის მართლმადიდებლობა, სად? მართალი ხართ, ქალბატონო, სასამართლო სისტემა რო ჩვენთან საერთოდ არ არსებობს, ფაქტიურად, ფაქტის სახეზეა იგივე სააღსრულებო ჩვენ ერთი თომას ჰამერბერგის დასკვნაში არის ძალიან კარგად გაწერილი ეს, რომ გამამართლებელი განაჩენი არის 0.04% ქალაქ თბილისის სასამართლოს მიერ მიღებული და საერთოდ საქართველოს მასშტაბით 0.2%. ამით ყველაფერია ნათქვამი. ბატონო კონსტანტინე, ძალიან მცირე დრო გვაქვს დარჩენილი და ერთი მაყურებელი მოვასწროთ შემოვიყვანოთ. გამარჯობათ. ქალბატონო, ეხლა მე მინდა პასუხი მივცე ვიღაცა გამოვიდა თქვენ ქალის წინ მამაკაცი და დაიწყო ლანძღვა ივანეიშვილისა. მართლა იმ ქართველს, რომელიც ივანეიშვილს განაცხადა. სირცხვილი იმ ჟურნალისტებს, რომელმაც დღეს ენები წააგდეს და ხედივით იყვნენ მთელ დარბაზში. მართალი ხართ, ქალბატონო, გეთანხმებით. ეს ივანიშვილს არაფერს თვითონ პრესკონფერენციასაც ალბათ ორგანიზება აკლდა, საკმაოდ არაორგანიზებული იყო პრესკონფერენცია, რაღაც ელემენტარული დისციპლინა მაინც რო ყოფილიყო, ალბათ უფრო მისაღები იქნებოდა. ბატონებო, რეზუმე გავუკეთოთ დღევანდელ დღეს. ძალიან მცირე დრო გვაქვს დარჩენილი და ბატონო ხვიჩა და მერე ბატონო კონსტანტინე. აუცილებლად ჩვენი დღევანდელი დღის რეზუმე, ნუ ვიცით რაზე ქონდა საუბარი, მაგრამ პოლიტიკური ცხელი ამინდები გველოდება წინ აუცილებლად, მაგრამ კიდევ ვეუბნები ყველას, ეს ჩვენი ამომრჩეველი იქნება პირადი თუ ნებისმიერ იმის, ნუ ვიქნებით, კიდევ ვიმეორებ, ორა პოლიტიკოსებივით. რაც დაგვემართა 96%-მა, რომ მიშა იქნება თუ გრიშა იქნება, არ აქვს მნიშვნელობა. ავწონ დავწონოთ, ისე გავაკეთოთ. ერთი უმრავლესობა კიდევ რომ მოვიდეს, მე ბატონ ბიძინას წინაშე იქნება თუ ვინც იქნება ქედს მოვიხდით, არ ვლაპარაკობ მაგას, თვითონ რაც ნენელა უკვე ხვდება მაგას, რასაც თქვა უმრავლესობაზე არ მისაუბრიაო და მივესალმებით მათ ყველანაირად. უმრავლესობა უპავს ქვეყანას და ქართველების ცოდვა ის არის, რომ ჩვენ ჩვენი ცოდვების აღიარება არ შეგვიძლია. დავაშავეთ, გავაკეთოთ ის და ვთქვათ ყველანაირად, ხო? ვინც რა როგორ რანაირად. და ეს არის ჩვენი ის, რომ ყველანაირად ავწონოთ, დავწონოთ, ვინ სად არის, როგორ არის და ისე ვისაუბროთ და ისე გავაკეთოთ ყველანაირად. მინდა რომ საქართველო შემოგვრჩეს, არ დაგვეშალოს, არ დაგვეფუცოს და თითო ადამიანს მოუფრთხილეთ. ეს არის ჩემი სიტყვა, რაც უნდა მეთქვა. მადლობთ ბატონო ხვიჩა. ბატონო კონსტანტინე, მოკლედ აბა დღევანდელი დღის რეზუმე გავაკეთოთ. კიდევ და კიდევ ალბათ დღევანდელი დღის მთავარი თემა გარდა ჩვენი თემებისა არის ძალიან მნიშვნელოვანი იყო ბიძინა ივანიშვილის პრესკონფერენცია. ფაქტიურად ეს იყო ნაბიჯი გადმოდგული პოლიტიკაში უკვე საბოლოო გადაწყვეტილება და მე ვფიქრობ მხოლოდ და მხოლოდ ის რა მესიჯიც გამოუშვა, რომ იგი შექმნის თავის პოლიტიკურ პარტიას, ეს იქნება ძალიან კარგი და არ ვიცი, დანარჩენი ჩვენ რაც შეგვეძლო და რისი თქმაც შეგვეძლო ვთქვით ამ ეთერში, ვისაუბრეთ ჩვენ პრობლემებზე და ჩვენ გვაქვს ჩვენი მიზანმიმართული თანმიმდევრული პოლიტიკა, რომელსაც განვახორციელებთ უახლოესი პერიოდის განმავლობაში და ჩვენ აქტივობას ნამდვილად დაინახავს ჩვენი ამომრჩეველი. აი ეს მინდოდა მეთქვა. მადლობთ ბატონო კონსტანტინე. რაც შეიძლება დღევანდელ თემებთან დაკავშირებით, ეს შეეხებოდა სასამართლო პროცესებს, შეეხებოდა სააღსრულებო ბიუროს თუ შეეხებოდა გერმანიის თემას. ფაქტიურად დავდექით ძალიან დიდი უსამართლობის წინაშე, ძალიან გაოგნებული ვართ ამ ფაქტის შესახებ და ალბათ უახლოეს მომავალში ჩვენ პრესკონფერენციასაც გავაკეთებთ პრობაციის ბიუროს უფროსთან დაკავშირებით, მაქა სარაშვილთან დაკავშირებით და ალბათ მის პასუხისმგებლობის საკითხის დადგომას მოვითხოვთ. დიახ, ბატონო ხვიჩა და ნუ ცოტა დრო არის დავამატებ, რომ ჩვენი პარტიის და ჩვენი პარტიის ლიდერის ბატონი სერგო ჯავახიძის და საერთოდ ჩვენი გუნდის პოზიცია რაც არის ამ ერთი წლის განმავლობაში, არა მარტო ნოღაიდერთან და იმ ამოსაღებულთან კი არ არის მარტო საუბარი. ჩვენ დავამტკიცეთ, რომ მთავრობის წინაშე ბრძოლას ეს არის ხელი არ მოუწერეთ ფაქტიურად და ყველაფერი გავაკეთეთ და შვიდშიდაც შესაძლებელია მთავრობის მადლობთ ბატონო ხვიჩა, მადლობთ. მადლობთ, მადლობა რომ მოგახსენებთ.